მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი თემა: თქვენი ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. ანუ რა პერიოდი გაიარეთ, რა პერიოდს გადიხართ და რა პერიოდს გაივლით. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. Ან შევეხები ამ პერიოდების დამახასიათებელ ნეგატიურ და პოზიტიურ მოვლენებს. Რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. Პირველი ვარიანტი. Ესე იგი, შეგახსენებთ ჩვენ საუბრის თემას: თქვენი ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. Რა პერიოდი გაიარეთ, რა პერიოდს გადიხართ ახლა და რა პერიოდს გაივლით. Პირველი: რა პერიოდი გაგივლიათ? Ანუ წარსული: რა პერიოდს გადიხართ და რა პერიოდს გაივლით. Პირველი. Ეს არის პირველი ვარიანტი. Რა პერიოდი გაგივლიათ? Აბა ვნახოთ. Რა პერიოდი გაგივლიათ? Პერიოდი წარმატების, ფინანსური შემოსავლების, მშვენივრად და კარგად გრძნობდი თავს ფინანსურად, შეიძლება ითქვას, აი ყოველმხრივ, ყველა მიმართულებით, გზა იყო ხსნილი თქვენს ცხოვრებაში. Და რა მოხდა შემდეგ? Რა პერიოდს გადიხართ? Ანუ მე ხომ მაინტერესებს გარდამავალი პერიოდი, როგორ გადახვედით შემდეგ, აი ამ ეხლანდელ პერიოდში. Აბა ვნახოთ, რა დგას შუაში, როგორც ხიდი მაგავშირებელი. წარმატებული ცხოვრება, ისევ წარმატება. Და ვნახოთ შემდეგ ეხლანდელი დრო. Ეხლანდელი. Ეხლა უკვე აღარ იცით როგორ მოიქცეთ. Რაღაც გაურკვევლობაში ხართ. Და რა იყო ამისი მიზეზი? Აბა ვნახოთ. Პირად ცხოვრებაში. Პირადი ცხოვრება მაინტერესებს. Პირადი ცხოვრება. Პირადი ცხოვრება არის თქვენგან მამაკაცი მიდის, თქვენი პარტნიორი. Და მასზე მხოლოდ გაქვთ მოგონება ძალიან კარგი. Და გენატრებად აგრეთვე ეხლა ნახავთ კარიერული წარმატება, როგორ არის ეხლანდელ. Ეხლა კარიერული წარმატება ეხლა არის დასრულებული ამ ეტაპზე. Და ნახოთ აბა შემდეგ მომავალი პერიოდი როგორი იქნება თქვენს ცხოვრებაში. Იცით რა, კარიერული წარმატება დაღმავალ გზაზია, გესმით? Აი აქ ხო იყო აღმავალი, ხო, წინა პერიოდში. Ეხლა არის დაღმავალი პერიოდი. Ეხლა ვნახოთ მომავალი. მომავალი პერიოდი როგორი გექნებათ თქვენ? მომავალი პერიოდი. Აქ არის სიტუაცია, ცოტა არასასურველი სიტუაცია, დამზიმებული სიტუაცია. Შეიძლება ითქვას, ან კიდევ მეორე ახსნაც აქვს ამას, მამაკაცთან არის დაკავშირებული ეს სიტუაცია, მამაკაცთან, რომელიც ძალიან ცივად გას თქვენს მიმართ. Მოდით კარგით, აბა თქვენ შემდეგ პერიოდში, აბა როგორ, რა პოზიციაზე დგახართ თქვენ? თქვენ გაქვთ შინაგანი რაღაცნაირი
ბუნებრივი სიბრძნე და სამყაროსთან თანადგომაც იცით, როგორ უნდა და როგორ არის საჭირო. Შეიძლება ეკლესიური ბრძანდებით, შეიძლება მედიტაციებით ამყარებთ სამყაროსთან ურთიერთობას. ყოველ შემთხვევაში, აი ეს თქვენ გაძლიერებთ. მომგესმით? Ეს გაძლიერებთ თქვენ. Da, ესე იგი, გამოსავალი, ეს შემდეგ პერიოდში, თქვენი გამოსავალი, შემდეგ პერიოდში, რაღაცა სიძლიერეს, რაღაცა ძალას იძენთ თქვენ, რაღაც ისეთი, იცით, აი ეს ეხლანდელი გამოცდილება, რასაც ეხლა გადიხართ, ეხლა პერიოდს, ხო, აი არც ისე დალხენილი ცხოვრება არ გაქვთ თქვენ ეხლა. Ai ეს პერიოდი თქვენ მოგცემთ რაღაცა სიბრძნეს, რაღაცა გამოცდილებას და შეგძენთ ჭკუას, ასე ვთქვათ. Და აი ეს თქვენი გამოცდილება ისე გაგაძლიერებთ და ვნახოთ, აბა, თქვენი პირადი ცხოვრება მაინტერესებს, ეხლა როგორ განვითარდება? Თქვენი პირადი ცხოვრება როგორ განვითარდება? Თქვენი პირადი ცხოვრება ასე არის, რომ თქვენ იქნებით წამყვანი ამ ურთიერთობაში, რომელიც იქნება თქვენ ცხოვრებაში, მამაკაცი ვინც იქნება. Თქვენ იქნებით ლიდერი ამ ურთიერთობაში და უფრო ძლიერი მხარე, ასე ვთქვათ. ხოლო მამაკაცი იცით როგორია, აი ფიზიკურ დონეზე სულიერებას ვერ შეგივსებთ. იმიტომ რომ თქვენ უფრო მაღალ დონეზე დგახართ სულიერებით. Მასთან შედარებით, მისთვის ცოტა უცხოა სულიერება, ის უფრო ფიზიკურ მხარეებს აქცევს ყურადღებას, აი სექსუალურ დაკმაყოფილებას და ასე შემდეგ, ხო, ხვდებით. Ხო, აბა, ну, ეხლა ძალიან შორს ნუ წახვალთ, ნუ წავალთ, იმიტომ რომ შეკითხვები არ დაილევა. Ხო, აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი, უფრო მეტი შეკითხვების დასმა. თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის პროცესში და ეს მოხდება WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციების საშუალებით ონლაინში, სადაც იქნებით მარტო მე და თქვენ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 და მირეკეთ ან მომწერეთ, დავნიშნოთ დრო და მოახდინოთ ესეთი პერსონალურად ტაროს გაშლა. Ესეთი მომსახურება არის ფასიანი და მეტ ინფორმაციისთვის დამეკავშირდით. Ხო, ეხლა მეორე ვარიანტი. Განშალეთ პირველი ვარიანტი და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: თქვენი ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. Ეხლა ნახოთ მეორე ვარიანტს და ნახოთ, აბა, რა პერიოდი გაგივლიათ. Ნახოთ, აბა. რა პერიოდი გაგივლიათ? Აი, დავდებ სამ კარტს ერთად. Მეორე, რა პერიოდს გადიხართ ახლა? Და მესამე, რა პერიოდს გაივლით? რა პერიოდს გაივლით? Პირველი, რა პერიოდი გაგივლიათ? რა პერიოდი გაგივლიათ? Თქვენ არც ისეთი შვიდი წარსული არ ქონიათ. Აქ ჩანს იმედგაცრუებული ქორწინება და ამ ქორწინებას თქვენ რო იტყვიან ხელოვნურად, აი ძალით, თითქოს გინდოდათ რომ ყოფილიყო, შეგენარჩუნებინათ ეს ქორწინება, მაგრამ არ გამოვიდა, ჩემო კარგო, არ გამოვიდა. ეს არის თქვენი წარსული. Შემდეგ, ეხლანდელი დრო. Ეხლა ნახეთ რა ხდება თქვენს პირად ცხოვრებაში და ძალიან ფრთხილად იყავით. Აქ ჩანს ვნებები, უკიდეგანო, რო იტყვიან. Და თქვენი ბედნიერება ამ ურთიერთობაში, მაგრამ ფრთხილად იყავით, ან შეიძლება უკვე დასრულდა ეს თქვენი ურთიერთობა, ან რაღაც ძალიან ისეთი არასასურველი დასასრული აქვს. Და თქვენი შემდეგი პერიოდი, ანუ მომავალი, როგორი იქნება? Როგორი იქნება თქვენი შემდეგი პერიოდი? თქვენი შემდეგი პერიოდი, ჩემო კარგო, იქნება ასეთ სრულიად დამსახურებულად თქვენ ხებულობთ ბედნიერებას, წარმატებას, მაგრამ
magram cum geunebit, ai ovelivi amis shemdek. Da es araris erti da ori quiris ambavi. Ragatsa periodi gaivlis. Ok, smit. Ai sadgats ramdenimet ve ai ragatsa upro zamtris periodi chans ai aseti. Da tkven chanhart ro itqen lideri ai am momaval period. Momavalshi gesmit, ai zlieri zlieri figura, rogorc aseti. Da ragatsa zala gaqt tkven iseti რომ შეგიძლიათ აიწყოთ ხელახლა კარგი პირადი ცხოვრება, კარიერული წარმატება და ასე შემდეგ. Აქ ჩანს თქვენი პირად ცხოვრებაში ლამაზი ურთიერთობა, რომელსაც კიდევ გეუნებით, ეს უცბად არ მოდის. უცბად არ მოდის. Ხო, მინდა ხაზი გაუსვა კიდე იცით რას, თქვენს მაგიურ მიზიდულობას, ქალურ მიზიდულობას, თქვენ გაქვთ აი რაღაცა ხიბლი. Ragața hibli, romel sac, verți cali, da, verți mama cați, ai se ucura trebuit ver gata, reps, a zis, că te-mi tu metezi mama cați, chans, kveni urtier, toba mama cațtan, tumca, ac perspectiva să verfhe da ome, rațu pro personalul gașlis tema, da, mă dit că tava zot personalul gașlas. Da, i-a cupro meti șegi tuhebi i knepa, tkveni mhridanac, da, čim mhridanac da smuli, da, upro meti droc da etmoba, ez aris ubraut sađaro gašla, da, zogadat informacije zgacutit, ez aris meore varianti. Meore varianti, da, vsa ubraut tkven asa temazi, tkveni chovrebis gardamavali periodebi. Ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. Რა პერიოდი გაიარეთ, რა პერიოდი გაგივლიათ უფრო სწორად, წარსული, ანუ წარსულზე ვსაუბრობთ. Რა პერიოდი გაგივლიათ? Მეორე. Რა პერიოდს გადიხართ ახლა, ანუ აწმყო? Და მომავალი. Პირველ წარსული წარსულში წარსულში ჩანს ასევე თქვენი რიტვენ და დარღვეული თქვენი პირადი ცხოვრება მამაკაცი თქვენ უნდოდით რაღაც გულისწყვეტა გაყვა თქვენგან იცით გულისწყვეტა ამ აი ამ დანგრეულ ამ დარღვეულ ურთიერთობაზე მაგრამ შემდეგ ჩანს რაღაცა ღვთის მადლი მოდის თქვენზე Da, გადავდივართ უკვე ახალ პერიოდზე, მაგრამ ახალ პერიოდში ჩანს თქვენს პირად ცხოვრებაში მამაკაცი, ასევე არასერიოზული, რო იტყვიან წარსულშიც არ გაგიმართლათ, თუმცა წარსულში თქვენი მიზეზით მოხდა ამ ურთიერთობის რღვევა, რასაც ვერ ვიტყვი ეხლანდელ დროს. Ეხლანდელ პერიოდში ურთიერთობის რღვევა და დაძაბვა ხდება მამაკაცის მხრიდან. Ეს თითქოს ერთგვარი რევანშია სამყაროდან აი ესე დაშრებული, რომ რაც თქვენ გაუკეთეთ აი ამ წარსულში მამაკაცს, იმას ის უსიამოვნება ხდებათ თქვენ მამაკაცის მხრიდან. Და იგივეს განიცდით. Ანუ ეხლა პერიოდში სიყვარულისგან დაცლილი ურთიერთობა, რაღაც გართობა მამაკაცის მხრიდან, რომელიც არასერიოზულად უყურებს ამ ურთიერთობას და მამაკაცის მხრიდან ასევე არასასურველი ინფორმაციები, რაც უკვე აი ამ ურთიერთობის ბოლო ეტაპია. Შემდეგ მომავალი ვნახოთ აბა, მომავალი როგორი გაქვთ? Ai მინდა გითხრათ შემოკარგო, აი ხო წარსულიც გავშალეთ, ეხლანდელიც და მომავალიც, ხო? Მიუხედავად აი ამ ყველაფრისა, თქვენ ვერ იღებთ თქვენთვის სასარგებლო გამოცდილებას აი ამ ყველაფრიდან.
vera da veri ghept. Da, hart titkmis upals mindobili ro ra bednirbas gamogigzavnit bedi. Da migeret shemukargo bednirebas kvnit chven tviton. Gesmit chveni gamotsilebit, chveni ch'ui da chveni gonebit. Tkven gijirt ragats ai am gansastelebidan da mtskhorobisuli gakvetilebidan ragats tkventvis sasargeblos gamotana. Amazis jobs dafikreba. Ხო, შემდეგ მომავალში ჩანს, რომ ესე იგი თქვენ გადიხართ აი ამ კონფლიქტური ზონიდან, ესე იგი ეხლანდელი აი ამ პირადი ცხოვრებიდან, რომელიც ძალიან დაძაბული გაქვთ, გადიხართ ამ კონფლიქტური ზონიდან. Და რაღაც ისეთი ისა გაქვთ, რა ქვია, ილუზიები გაქვთ შექმნილი. Ილუზიებში ცხოვრობთ, გესმით? Ილუზიებში, რომ იქნება რაღაცა კარგი, რაღაცა მოხდება, რაღაც უკეთესი მოხდება და შეიძლება ითქვას ამ ილუზიებში და აი ამ ოცნებებში ათენებთ და აღამებთ და ფიქრობთ, რომ აი წარსულში არ გამიმართლა, ცოტა ხნის წინ არ გამიმართლა და აი ეხლა გამიმართლებს. Ესე არ არის ჩემო კარგო. Tu თქვენ ჭკუას არის სწავლით, არც ახლა არ გაგიმართლებთ, არც მომავალში. Უბრალოდ უნდა შეიძინოთ ჭკუა ყოველი განსაცდელიდან. Ეს გამოცდილება და ეს განსაცდელი არის თქვენთვის აღჭურვილობა. Თქვენ შეიარაღდებით, გესმით, რომ არავინ აღარ მოგატყუებთ, არავინ აღარ დაგჩაგრავთ, არავინ აღარ გაგაცურებთ ცხოვრებაში თავის ინტერესების მიხედვით და ასე შემდეგ და იქნებით ფრთხილად და შეიარაღებული. Ხო, უფრო მეტი შეკითხვებისთვის გთავაზობ პერსონალურად ტაროს გაშლას. Ეს იყო მესამე ვარიანტი, რომელი ვარიანტის რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. Აი ესე დავასრულეთ ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. თქვენი ცხოვრების გარდამავალი პერიოდები. Განვიხილეთ, ესე იგი წარსული, რა პერიოდი გაგივლიათ. Ațmqo, ra periods gadiqart ekhla da omavali, ra periods gaivlit. Taro gaishala sam variantat. Moțonebis shemtkhovashi tu tken mogetsonat es video, da like-et, es ertgvari madlierebis gamokhatuleba ikneba tkeni mkhridan taros mimart. Rats tarosvis autsilebelia da taros arxist zarmatebulat ganvitarebistvis. Da, agretvek tavazobt kidev ertkhel shegakhsenebt chems telefonis nomers 599577343. Personalurat gashla, personalurat taros gashla, sadats tken shegezleba tken mogetsemat sashualeba, ramdeni shegitkhvats gindat, ramdeni shegitkhvats mogivat tavshi, ai is shegitkhvebi dasvat tarosdan da miigot tkentvis sasargeblo informatsia. Ხო, ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი აი ესეთი საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვთ და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. Მომავალ შეხვედრამდე.